მაგარი. მოგესალმები, ძვირფასო ტელემაყურებლო, ეხლა ხანს ლაპარაკობ კამერის ერთეულს სტანდარტზე, როგორი ბანდების ქვეყანა. კი, იმიტომ რომ ძველი კოუბოების ფილმები რო ნახოთ და ზოგადად მის ისტორიას რო შევალოთ თვალი, კი ბატონო. კოუბოებს ანდრიუ დომინიკს რო დავეს ეს ხო, ამერიკა არ არის ქვეყანა, ეს არის ბიზნესი, ამიტომ უნდა გადაიხადოთ. და სხვათა შორის კოუბოებს რომ თავი დავანებოთ, თვითონ სულისკვეთება მეტწილად ეს არის პირადი წარმატების მიღწევა. Da pirat წარმატების მიღწევა, ანუ ფულის შოვნა პირველ რიგში, ალბათ ეს არის ამერიკული ოცნების ანუ კონსუმერული საზოგადოების თავი. კონკურენციის პრინციპით. კი ბატონო, ანუ მე იმის თქმა მინდა რომ თუ ფული გაქვს, თუ გაქვს წარმატებული, ხარ მაგარი კაცი. კი. სხვა შეს არ კითხულობენ ხშირად წარმომავლობას. აბა წადით ევროპაში, საფრანგეთში, სადაც ვიც ოდნავ მაინც ნაცხოვრები ხართ იქ და თუნდაც ნამყოფები. აი ამერიკაში ძვირფას ავტომობილით რომ მიხვალ სადმე საკმარისია. უკვე საკმარისია რომ მიხვნე რომ შენ ჭკვიანი და მაგარი კაცი ხარ. და ევროპაში პირიქით შეიძლება ძვირფას ავტომობილით რომ მიხვიდე უკვე ცუდი ტონი იყოს, იმიტომ რომ როგორც ამბობენ იქ რუსები დადიან რაღაც ქალაქებში სუპერკარები. ან მაგალითად ძვირი ავტომობილი ნიშნავს მეტ გამონაბოლ ქოს. ხო, მაგას ვამბობ. მეტ ზიანს ეკოლოგიისადმი ასე. სხვა შორის დღეს აი ამერიკაზე გამახსენდა მორიგი წერილი ჩვენმა ძმებმა. გავწონეს და ძალიან საინტერესო პასაჟი იყო. მე ახლა მოკლედ გეტყვით მე რამ დამაინტერესა. გავიდა რამდენიმე ხანი მეორე რეზოლუციიდანო. ევროსაბჭომ, ევროპარლამენტმა მიიღო მეორე რეზოლუცია და რა თქმა უნდა ეს რეზოლუციები პირად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ იყო. პირველი სამარცხვინო. მეორეც მიღებული, მხოლოდ მაგიტომ მიიღო მიღებული და რამე რეაგირება თუ მოყვებოდა რომელიმე ევროსტრუქტურიდანო. არანაირი რეაგირება საერთოდ ამას არ მოყვა. ანუ ეს რეზოლუციები რა თქმა უნდა სხვა ევრო უკვე აღმასრულებელი ევროსტრუქტურებისთვის იღება და მათ ეს არანაირი რეაგირება ამაზე არ მოხდა. ცხადია ეს შანტაჟს ემსახურება. ცხადია რომ დემოკლეს მახვილით იყოს დაკიდებული ეს თემა. აქედან გამომდინარე ცხადია არანაირი სურვილი ამერიკელებს არ გაქრობიათ რომ აქ სიტუაცია ამტუტონ აადუღონ და ივანიშვილი აიძულონ პოლიტიკაში შესვლისკენ, რათა მან ჰიპოთეტურად ომში ჩართოს ქვეყანა, რაც შეუძლებელია, ბიძინა ივანიშვილს ამაზე გაცხადებული აქვს და ეს არ მოხდება, ეს კოშმარულ სიზმარშიც კი არ მოხდება, ეს მათი სურვილებია და აი სწორედ აგენტოკრატიის თემას აგზელებენ ჩვენი ძმები, ჩვენი რომელიც ხარდამჭერი ძავარ, ჩვენი ტელევიზია და იძახიან რომ აი კიდევ და კიდევ ნათლად ხდება გაშიფრვა აი ამ სიტუაციისა. კელი დეგნანის დღევანდელი მეგობრებო მიმართვაც სწორედ ამას ეხმიანება. მოდით მოусმინოთ ამერიკის შეერთებული შტატების ელს, კელი დეგნანს თუ რას ამბობს ის ეს და მე მიხვდებით ყველაფერს და დავადასტურებთ. ყველა ფოკუსირებულია ბატონის სააკაშვილის მდგომარეობაზე, მათ შორის შეერთებული შტატები, ჩვენი საელჩო. არსებობს მნიშვნელოვანი ინსტიტუტები საქართველოში და დიდი ნდობა გვაქვს სახალხო დამცველის ოფისის მიმართ, რომელიც იცავს საქართველოს თითოეული მოქალაქის უფლებას პოლიტიკური აფილირებისა თუ სქესის მიუხედავად. ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალს, რას ამბობს სახალხო დამცველის სააკაშვილის საქმის შესახებ. საქართველოს გაუმართლა, რომ ასეთი გაბედული სახალხო დამცველი ჰყავდა ნინო ლომჯარიას სახით. ძალიან მნიშვნელოვანია ფაქტები და სწორედ ამ ფაქტების დადგენას ცდილობდა სახალხო დამცველი. ბევრი რამ დგას რისკის წინაშე. ზოგჯერ რჩება განცდა, რომ ხალხს ავიწყდება, რომ ადამიანის სიცოცხლეა საფრთხის წინაშე. თქვენი კონსტიტუციაც, ჩვენი საერთო ღირებულებებიც ადამიანის უფლებების დაცვაზე ნიშნავს, რომ პირველ ადგილზე და პოლიტიკაზე წინ უნდა დავაყენოთ და გავაკეთოთ ის, რაც სწორია ამ ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ჩემი აზრით, მთავრობა აღიარებს პასუხისმგებლობას. ხოთ შეიძლება მე რა მაინტერესებს რომ აი ავღანეთის სამართლის მიტოვების შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებმა იყარეს ჯავრი, იძიეს შური. გახსოვთ ეს ამბავი და სარაკეტო თავდასხმა მიაყენეს მათი აზრით იმ ტერორისტებს, რომლებმაც გასვლისას ტერორისტული აქტი მოუწყეს აეროპორტთან. რამოდენიმე ჯარისკაცი დაიღუპა. აღმოჩნდა რომ ეს იყო ტყუილი მიზანი. დაიღუპა უდანაშაულო ხალხი, მათ შორის ბავშვები და რამდენიმე ხნის მერე მოიხადეს ბოდიში. ასეთი ცრუ სამიზნე ძალიან ხშირად ყოლია ამერიკელებს და არ ვიცი ამერიკა ადამიანის სიცოცხლეზე როგორ ლაპარაკობენ ესე და მეორე კიდე. უბრალოდ ეხლა არ ვიცი და ძალიან კარგი გამოსაძებელი იქნება. როცა ტეტჩერმა ციხეში მოკლა ირლანდიელი მოშიმშილეები აქტივისტები, ხო? მოშიმშილეები და ისინი გათავისუფლებას კი არ ითხოვდნენ, ისინი ითხოვდნენ ყოფით პირობების გაუმჯობესებას, მე მგონი. თუმცა დამახსოვს, მაგრამ ძირითადი მოთხოვნები ეს იყო. ქონდა თუ არა აა, რა ვიცი, შფოთი და
problema da Amerikis Shertebul Shtatebs. Mishas dros kartul sikheshi ra donezits ilakhebuda adamens uplebebi. Magazet tu iqo gatskhadebat. Mashin da per magperiots Amerikis elshi Yankeli, kho? Romels dres gukhurvale mishistia. Ერთი განცხადება მაინც აქვს და ეს საინტერესოა რა თქმა უნდა. ამ გამოსულა და უთხრა ციხეში პრობლემური სიტუაცია არ და რაღაც არის გამოსასწორებელი იმას რო თავი დაანებო რომ აქ ადამიანები კვდებიან, აქ ადამიანების წამება მიმდინარეობს, აქ ადამიან ჯანმრთელი შედის და სნეული გამოდის, ამ ყოფილა უდეს მე ეს პოზიცია ამერიკის ალჩოს და ცი ეგ ხაზი ნახე შავა ეხა შენ რა წამოჭერი რა არგუმენტი დაუპირისპირე ხო მე მგონია რომ არასწორია და ეს არის მათ შორის ჩვენი გადასატეხი რა ანუ აი ჩვენ ხრებზეა რა გადასატეხი ეს თემა რომ არც ერთ შემთხვევაში სერიოზულად არ უნდა მივიღოთ ეს საკითხი და ყოველწაც უნდა შევახსენოთ რომ მიშა არის სისტემური წამების შემოქმედი ვაფშე რაზეა ლაპარაკი და არ არის ვაფშე რაერად არ არის ცუდად და არ კვდება ვაფშე რა არგუმენტი ამ არა ხნიერი ექთანები შედიან და ტრაქში დუხს ასხავენ და ეფერებია და ეს ურთხავს რაზეა ვაფშე ლაპარაკი მართლა და ეს იყო ბიჭო გვამებზე ასკო ჩავდა ტიპებს მართლა ხო არ ეხა ეგრე ხო არა ანუ არ არის რა ეს სწორი რა აი ისობის არა და ყველაზე თავარია გაფუჭებული არგანივით რო აქვს დახვეული სახალხო დამცველი საღო დამცველი რომელზეც მსქესი მართლა რატო აღინიშნა არ ვიცი არ ვიცი აი რა ანუ ეგ ამერიკული ზაიობია ეგ გასაგებია რო ამერიკული ზაიობია არის არის აბოლოო დროს არის თქვა რომ რაღაცა სექსუალური უმცირესობა ხო აი რა ჩასვა რა აი რა ჩუაში მაგრამ თავარი სიგიჟე ანუ ბევრი პასაჟი იყო ეგეთი ამ გამოსვლაში მაგრამ ის იყო რომ დედიბოდიში მასთან მაგარი აწებელია თემებს ნინო ლონჯარია პოლიტიკური აფილაციის მიუხედავადო იცავდა ყველას უფლებებსო და ერთი არანაცი მაინც ვიცით ნინო ლონჯარეს უფლებები დაიცოს ნუ და გავიწყდეთ ჩვენ არც ერთ შემთხვევაში და მოს მაყურებელს გავახსენებ რომ შაქარაშვილის სკოლობის შემდეგ შაქარაშვილის ოჯახმა ითხოვა ნინო ლონჯარიასგან რომ კაროჩი დაგვიწყდეთ გაგვანებო თავი ნაცმედიანო და რეაგირება გახსოვს? რაო? რაღაც Facebook სტატუსი გამოუშვა. და ნი არანაც თავი დაანებე კაცო, ნინო ლომჯარია. ეხა არ ვიცი საპატიმროში ტიპი რო არის, არ მგონია რომ ეხა ჩვენ აი ესეთი ჟარგონით რო ვიხმართ, პრისტუპნიკი ტიპი, აი იყოს გაქანებული ქოცი რა. რა ვიცი, ჩვეულები. იმასთან არ შესულა ბიჭო. არა, მე ვიცი პირველ წყაროსგან ქალების ციხეზე არ შეშულა დედას აგინებენ თუნდაც ქალი პატიმრები ქალების ციხეზე არ შეშულა ვაფშე რა ანუ ყოფე არა რამდენადაც მე ვიცი ქალების ციხეზე არ არის ჩვენ კაცო დასავლურღირებულები დიდ პატიმრები არის მისი სახალხო დაბრუნებით მუშაობის ვადის განმავლობაში ერთხელ ანუ რაც მაგალითად სოზარისთვის იყო ყოველდღიური საქმე იმიტომ რომ მე რამდენჯერ ვყავ სოზარი ნანახი ჩემ ციხეზე და მე კიდე მინა ვარ ერთი პატიმა ხო იყო ყოველდღიური საქმე სოზარის ეს ავკას გაკეთებული არაფერი არ აქვს. ანუ პატიმრებს რო თავდაო, სხვა რამდენი პრობლემა მარტო ციხე ხო არ არის? აბა რა. სახალხო დამცველი იცავს სახელმწიფოს არაკანონიერი და მოძალადებული გამოვლინებებისგან ხალხს. კი ბატონო. და აღმოჩნდა რომ სახალხო დამცველი ყავს რომელიც ხალხის სიძულვილისგან, ხო? იცავსაც არა. იცავს ვერ იტყვი. აი აპრავებს, გვაბოლებს რაღაცნაირად ხელს ხო კრიშავს ანუ გვარამია რომ აგინებს ვიღაცას ეს კრიშავს აპრავს და ის უნდა ვთქვათ რომ ჩვენ მე მგონია რომ საქართველო კავკასიაში არის რაღაცა ევროპული და დასავლური ღირებულებების ფლაგმანი ერთგვარი და მედროშე რა იმით რომ ჩვენ ყველაზე მეტად გვაქვს ეს დასავლური ღირებულებები ოღონდ სწორი და ძალიან ისეთი რა თანმიმდევრული და აი ეხა რაც მოვისმინეთ ეს აფუჭებს დასავლურ ღირებულებებს გესმით? აი ეს დისკურსი ხო ეს ორმაგი სტანდარტები ეს ეთიკური რელატივიზმი აფუჭებს დასავლურ ღირებულებებს ერთი მეგობრებო ხვალ 3 საათზე მადამ პრეზიდენტის რეზიდენციასთან 3 საათზე კიდე ერთხელ ვიმეორებ ორბელიანის ქუჩაზე იგეგმება აქცია სააკაშვილის რეჟიმით დაზარალებულთა აქცია მოდით რა ყველა ვისაც თავი მოვალეთ მიაჩნია რას ტაქციაზე მივიდეს, მიბზადეთ იქ და არის შეშფოთება, მე პირადად ეს შეშფოთება გამოვხატე ეთერში, რომ შეიძლება ამ ქალმა შეიწყალოს საკაში, შეიძლება. რაღაც მისი ლაპარაკი, მისი ქცევა არ მომწონს. აი შობა მოპარაგრინჩივით ხალხს, ხო? ხო. ჩემს ტერიტორიაზე არ დავინახო, იმიტომ რომ უკრაინელებმა და რუსებმა შეიძლება ერთმანეთს დაცხონო და
რაშუა შეგაცო ყველა ბარში უკრაინელი და რუსი ერთად სვავს და ერთად ჭამს და საქართველოს სხვა შორი ძალიან შეხმატკულებულები არიან. არა, ბატონია, რა და მოდი რა ყველა ვაჩვენოთ თუ რამდენი ხართ. რამდენი ვართ? და ვაჩვენოთ რომ ეგრე არ არის რა, ხალხსაც აქვს ამ ქვეყანაში ხმა და ხალხის ხმას დაანახებს თავად ხალხი მას. არ შეიძლება სააკაშვილის შეწყალება. ეს გამოიწვევს არა შფოთის და დაძაბულობის შემცირებას, არამედ პირიქით. ჩვენ ვარ ნიშნავს სამართლიანობის ანულირება მოხდება, კაცო. რას ნიშნავს? ანუ ეხლა წარმოიდგინე იგივენაირად კელი დეგნას რო შეუბნაოთ, მაშინ სანამ ამერიკა რო სადამ ჰუსეინი სიკვდილით დასაჯა, სადამ ჰუსეინის ერაყის მეათედი არ დაუშავებია, რაც მიშამ დაუშავა საქართველოს. შეგიძლია შეატრიალო და თქვა რომ დაუშვათ რაც სადამ ჰუსეინმა რაც დაუშავა ამერიკას და რის გამოც ის სიკვდილი დასაჯეს. მიშამ იმაზე გაცილებით მეტი დაუშავა საქართველოს და მიშა ჩვენ ყავს სასათბურე პირობებში. სადამ ჰუსეინმა კაცო, მოდი რა ერაყის თქვა რა. ხო, დასალური ღირებულებების ფასეულობას, დასავლური ღირებულებისადმი რეალურ პატივისცემას. ძალიან დიდი რამე არ დაუშავა მიშამ და მათ შორის ამერიკელმა ჩინელებმა. ჯონ ბასის გამოსვლა მახსოვს 2009 წლის 29 მაისს. წარმომადგენელი წვანე შუქს როდესაც ეს ცდება თემასო და იგი წვანე შუქს უნთებდა ხალხის დარბევას ანუ მაგის მერე და როგორი განცხადება გააკეთე ეს რომ რა თქმა უნდა აღლუმი არის სახელმწიფო ატრიბუტიკა და ატრიბუტიკა ამას თუ საფრთხეს არ და შეეხოს და ოღონდ ამის მერე რა თქმა უნდა განა არ შეიძლება და მაგაზე საქმე არის აღზრული დაჭერილია ხალხი არ შეიძლება და განა მათ შორის სხვათა შორის დაჭერას ვინც გადარჩა ეხლა არის უკრაინის კონდაზურის უფროსის მოადგილე ლორდკი ფაინძე რომელმაც გამოაპარა მიშა. კი ბატონო. კი ბატონო. ხო და განა აღალაჩიც ადანაშაულებენ მიშასივე ღალაჩი. და განა არ შეიძლება და განა არ შეიძლება და გაეწმინდათ ეს ტერიტორია ჩაეწერებინათ მე რა ლომ ისე რომ სხვეპლი არ ყოფილიყო სისხლი და არ ყოფილიყო ის ლორდკი. დაეშალათ და არა დაერბინათ. არა და ხო და მაგაზე ელჩის სიტყვები გაправდა ეს საშინელი. კი ბატონო. თავდასხმა. მაგას თავდანები ამინა ამერიკაში სიტყვის და მედიის თავისუფლება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულება არის და რომელზეც ესეთი ყოველ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან ჩამრევლობა და დარტყმა წარმოუდგენელი რაღაც არის, მაგაზე გაცილებით მნიშვნელოვანი და თითოეულ ამერიკელს რო აქვს გათავისებული, არის კერძო საკუთრების ხელშეუხებლობა. რაც ჩვენთან იყო სრულად ამოყირავებული. ანუ ვიღაც ვინც კი დაიწყებდა რაღაც მცირე ბიზნესით და პატარა შემოსავლის წყარო გაუჩნდებოდა რაღაც დღევანდელ ტერმინს სტარტაპს გააკეთებდა. ყველაფრის ან წილში უნდა ჩამჯდარ იყოს სახელმწიფო, ან პირდაპირ უნდა აეხია. რამდენი ქონების გადაფორმების, იზოლებითი გადაფორმების საკითხი ვიცი. მეტი ამერიკულ ღირებულებაზე არა, არა, ერთი წამი კიდე სანამ გადავალთ, რა მიშაზე თუ ლაპარაკობთ და მიშაზე იქნება ლაპარაკობა. ესე იგი, იქიდან დასავლური ხაზი თუ ძალიან ზრუნავს და დარდობს ამაზე, ხო მაშინ შენ ძალიან კაი ხაზი განაგცე რა, რომ სადამ ჰუსეინის თემა, ანუ სადამ ჰუსეინი, ხო, რეალურად კადაფია. კადაფი, რომელიც 64-ში აცხოვრებდა იმას, ხო რა, რაღაც ხრივ. მოდი კიდე უფრო კორექტულად და სწორად ვთქვათ, რომ არსებობდა პოლიტიკური ავტორიტარიზმი იქ, მაგრამ სხვა ყველაფერი იყო დაალაგებული რა და ეხა სადამ ჰუსეინზე შეგახსენებ. რა იყო სხვა შორის სადამ ჰუსეინის სასტიკად განადგურების და ამ რეჟიმის განადგურების საბაბი? ქიმიური იარაღი. არა, ბირთულია მასობრივი განადგურების. ხო, მასობრივი განადგურების იარაღი. ოღონდ რომელიც ვერ აღმოაჩინეს. ხო, სინჯარაც კარგად მახსოვს, როგორა კოლიპაუერი. ვერ აღმოაჩინეს, რა თქმა უნდა, დიქჩეინის როგორ ანძრევდა ამ სინჯარს. დიქჩეინის ფილმში ხო არის ის? კი, და დიქჩეინის ფილმში ხო არის როგორ შეიქმნა ერაყის ზოგადად ფენომენი და სადამ ჰუსეინის თემა, რატო არა იცი საინტერესო, რომ ერაყი არის უცნაური გარემო. ერაყი არის ირანთან ერთად ერთადერთი ადგილი, სადაც შიიტები არიან უფრო მეტი ვიდრე სუნიტები და შიიტები, სუნიტები და ქურთები, ეს სამი, არ ვიცი, ეთნიკური, რელიგიური განსხვავებული ჯგუფი ერთად ვერთანაცხოვრობს და ერთადერთი იყო ერაყი, სადაც თანაცხოვრობდნენ, რა. და ეს იყო სადამ ჰუსეინის დამსახურება. რა თქმა უნდა, რომ სადამ ჰუსეინს ჰქონდა პოლიტიკური ავტორიტარიზმი. ეხლა მაგაზე არც არის ლაპარაკი, მაგრამ პოლიტიკური ავტორიტარიზმი აქ იმდენ ქვეყანას, რომელსაც ამერიკა მხარს უჭერს,
და აქ მასთან დიპლომატიური თუ ეს რა ქვია ეკონომიკური ურთიერთობა რა იყო რა ხო რა თქმა უნდა ანუ უკრაინა მონაგონია იმასთან საუთ არაბეთს მარტივად და ასე შემდეგ რა საუთ არაბეთთან გაუგუშდა ურთიერთობა თურქეთთანაც მაგრამ უკრაინის რომლის უდიდესი მოკავშირეა და ომამდე დაიჭირეს ყველა ოპოზიციონერი მწვილი დახურეს ყველა ოპოზიციური არხი და საერთოდ ყველა არხი დახურეს მერე სად არის ეგრე მოდი რა მაინც გაუშვებ ხა შალვა ხაჭაპურიძე მიშა აი რა მაგ შალვა ხაჭაპურიძე კიდე ხო კაი კაცია არა გავიხსენოთ რაღაცა გამახსოვს მაგას მიდი გაუშვებ საერთოდ FBI ამ საქმეში ამის პრაქტიკა საქართველოსში არსებობს ორ საქმეზე იყო ამის პრაქტიკა ჩაერთონ ჩამოვძამდნენ ჩაატარონ ექსპერტიზა და გამოძიებასაც თუ ჩაატარონ ძალიან მშვენიერი იქნება მინდა პრეზიდენტის მოწამვლის საქმეზე ამერიკის ფედერალური ბიურო უნდა ჩაატარონ და მოწამეს თუ არა მიხალსა დიახ და ჩაატარონ პარალელურად ექსპერტიზა რა არის როგორ არის და რანაირად არის ჩაატარებული ეს გარკვეული მოწამვლია გარკვეული ამაზე დიდი არის მაგრამ რადგან უნდათ გადაამოწმონ, რასაც სახელართა სხვა რაღაცას არქმევენ, კი ბატონო, ჩაატარო ოლოდ რომელიმე ავტორიტეტული და უფრო მეტიც ახლა დღეს ვაყენებთ მოთხოვნა ჩამოიყვანონ ამერიკის ფედერალური ბიუროს საგამოძიებო სამსახურის საექსპერტო დაწესებულება. ამის გამოსtildeება არსებობს. ეს მე ხო გახსოვთ ამას ბოზი რო უწოდე და დღესაც მაგ სახელით დადის და თელი ცხოვრება ბოზის სახელით ივლის, იმიტომ რომ აქ რა თქმა მირო. ანუ შენ თვლი რო ეს ბოზია. კი, კი და მე მაგ იმენა ბოზი თუ ბოზი? ბოზი. გეთქოთ გახსენ რა თქო. შენ მეგობარიაო თქვა გეჯაზეზე. შენ თვლი ბოზია? პროსტიტუტა. გეჯაზე შენ თვლი არ არის? არა მე ჯერ თქვენ გეკითხები ვაიცადე აგერ ძმაო კაცი რო მეგობარზე აგერ ბაზა კი ბატონო შემო მიბრუნდეთ შემი მეგობარიაო რო იცი კაცი და ჩავწერეო თუ მათ ჩავწერეო ვინ არის კაცი ბოზია ხო ხო და ეგ ერთი მაგრამ რა თქმა უნდა თავარია არა მაშინ არა მე ბოზი არ არის კაცო ბაჩომ თუ პროსტუ მე ვიტყვი მეძავი კი ბატონო მე ბოზ დაუძახე ხო შევიგარი ეს მეძავი ბიჭია არა მართა ბოზია რა და რა შეიძლება იმას რა ქვია ამას თუ ნამბოს ესე იგი კიდე რატო არის არა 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 დაცილო არ მე მე მეძავი ბიჭი ადამიანი რომელიც იცი კაცო რაც შეიძლება ორჩა ზმაკაცი ჩავწერე არა ზმაკაცი ჩავწერეო თორე შეიძლება იყოს აგენტი ადამიანი უშროების აგენტი ან ორგანოების აგენტი ზოლაში იყო და ჩაწერო მარა ზმაკაცი ჩავწერე მეძავი ბიჭი აგენტი იმას პროფესია აქვს ასეთი და კი ბატონო როგორ შეიძლება მას ეს დაუძახო მე ქურდული გაგება არ მიგულისხმია კაცო მართლა უყოთ რა მაგრამ შენ იცი სხვა ჯორს მე რაზე მინდოდა კაცო ლაპარაკი ხო და მე ვიცი ერთი კაცო რო შეხედავ არის ჰიპსტერულ ვიძე ხო ეგ ძალიან საინტერესოა და იცი რას ამბობ რედისონ ბლუსი ხსენებ რას ამბობ და რედისონ ბლუსი რედისონ ბლუსი აწერეო ცისფერო და მე ცისფერები მე გეტყვი და ამას რა გაკეთებული ეს ტიპი როგორც ადვოკატს აქ შეტანილი ჰააგს საერთაშორისო ტრიბუნალში სააკაშვილი წინამდებ სარჩელი აი ამ ტიპს ჯვანია მოკლაო არამბობდა პირდაპირ საფერფლეს როლა და ჯვანია მოკლაო აი ეს ეს მაგას ეს ამბობდა უიჭველი თემა ვალერი გელბახიანი ამბობდა რომ ეს ამბობდა გამისამსაძიო საფერფლე ეს ამბობდა და ესეც იმე ეს ამბობდა კაცო იცი რამდენ ამას ამბობდა ეს კეციყიდა 2012 წელს ოცნების ქართული ოცნების მაიკით არ ყავს ეს მაისურით კეციყიდა კაცო კენციყიდა ხალხო ავტო ისა მაჟორიტარად კენციყიდა მე მგონი მაგლისში არ მახსოვს თემა თემა კი არა მაგის ხო და ამ ხრივად არის ესე იგი როგორი ბოზი იყო მაშინაც რა ხო ხვდები ანუ კაცი რომელიც საშინელ ბრალდებებს ისროდა და ეხა თვითონ ხა ყდება და დაეხმარა და FBI-ს ითხოვს ფბ-ს ფბ-ს მაგის დაძახილზე ჩამოვა მოდი ესე ვთქვა და მე ვუშვები რა ნაგლად ამბობს მოწამულია კაცო დაფკიცებულიაო და ეგო იმათმა აკვიცო რო არ არისო. ანუ ეგ რაღა არის, რანაირად არის. სახელმწიფოს არა, გუდანაშაულოს რეზოლუცია. კარგი. ეკა ხერხეულიძე მიშაზე ჩატარდა მიშას საკანში ჩატარდა ჩხრეკა და მაგას ლაბარაკობს ეკა ხერხეულიძე. ამის ოთახში ჩატარებულა ჩხრეკა, არ ვიციცით თუ არა, გუშინ ჩატარდა ჩხრეკა და შედგა ოქმი და მან თხოვა მედისტვის მეცნობებინა რომ მოხდა აღწერა ოთახის ნუ რა არის არ ვიცი რა არის ამოღებული მაგრამ ჩატარდა ჩხრეკა უსაფრთხოების თვალსაზრისით რა თქმა უნდა არავის პრეტენზია ამასთან დაკავშირებით არ გვაქვს
მაგრამ რას ემსახურება ახლა მონაკვეთში პერიოდის ამ მონაკვეთში თქვა მიღებულ ზომებს გამკაცრების მიღებულ ზომებს ეს რა თქმა უნდა მე არ ვიცი მე პირადად ეკიპირებული შევედი განსაკუთრებით ნუ ისე როგორც თქვა შედიან საგანგებო ვითარების დროს ანუ უკვე ხრეკაც არ ჩატარდესო მაგას ითხო ანუ ადამიანი იძახისო წამლავენო მკლავენო აქო რაღაცა მომწავლავი ნიტრიოს უშვებენო და რა თქმა უნდა ჩატარდა ხრეკა რომ აბა ეხა თუ არის რაიმე საფრთხე ამ ოთახში და არაო ნუ ვერ გაიგებ ამაცას რა ესე იგი აკია ბარბაკაზე არის ესეთი ადამიანი ეგ არანაკლებია ვიდრე შავა ხაჭაპური ძე როგორ დაახასიათეთ როგორ დაახასიათეთ საზოგადოებას მიშას აკია ბარბაკაძე მიცით რა თქვა ძალიან საინტერესო ხაზი კონდა რომ მიშასო რა ასამბობთო ეხა როგორც უყურებთო ხო ეს არის დაჩაჩანაკებულიო ეს კაციო ისეთი მადა კონდაო მოშიმშილებს საჭმელს უჭამდაო მოშიმშილებს კი არა კათარზისში შეხოდაო და იმათო რა ქვია საჭმელს უჭამდაო ეს სულელი კიდე გაუშვით მნიშვნელობა არ აქვს ვინ ვიზე იყო გაბრაზებული 10 წლის წინ 20 წლის წინ 40 წლის წინ თუ გუშინ წინ ამას მნიშვნელობა არ აქვს აქ მთავარი არის საკითხი შედეგიდან გამომდინარე შედეგი იქნება ისეთი რომ მიუხედავად იმისა რომ გაბრაზებულები ხართ სწორად როგორც თქვენ თვლით თუ არასწორად როგორც სხვა თვლის ხო შედეგი თქვენი შვილებისთვის იქნება დამღუპელი ამ ქვეყანაში ცხოვრება იქნება აუტანელი ეს ერთი ეხლა მეორე თუ ქრისტიანობაზეა რო გითხო ყველა თავწავარნილი მართმადიდებლები ვარ და მუხლები გვაქვს გადაყლებული ლოცვით ხო რანაირად უნდა მოწეთ პასუხი აი სამშობლოზე რომ მივალთ რომ აი ის კაცი რომელზეც ამხელი იმიტაჟი ატყდა რომელსაც ფაქტიურად გვეუბნება უფალი რომ სად ახარ შენ დღეს სად არის შენი ხმა კონკრეტული შენი ნაბიჯი სად არის რა სად უფალი და სად არა უფალი ყოველას და გაჭირებულთან და ასეთ გაჭირებულთან რა თქმა უნდა არის უნებრივია ყველაზე უღირს შვილებთან არის უფალი ყველაზე უღირსებთან და ყველაზე უკანასკნელი პირველნი იქნებიან მაგრამ თავშავლოთვის წამებული რა იმდი და აქ მოდი შემეთოდა მამაზეც ერის მოშველება ამ სიტუაციაში როგორი ტრეშია იცი აი ვინ არის ეგარი როგორი ბაზარი იცი რომ გამოვიდა და ბარაბა შესაწყალებელი იყო ძმაო როგორ შეიძლება ხო არა არა ბიჭო მარტივია რა ხალხი გმირი იყო ერთი წამე რა თავიდან რითი დაიწყო ნარატივი რომ არ აქვს მნიშვნელობა გუშინ წინ გაწყენინეს 10 წლის წინ თუ 20 წლის წინ ეს ერთი მხრივ არის არა ქრისტიანული არა დასავლური არა ქართული არა მეცნიერული ანუ ვაფშე ყველაფერს ცდება რა მობოდა რა მოროშა ვაფშე რა იჩრუჩუნა რას ნიშნავს ეს კიდე გაუსაძლისი იქნება ცხოვრება ერთი წამი თელი დასავლეთ თელი ევროპა არის ჰოლოკოსტის ცხენაზე აწყობილი კაცო და 50 წლის წინ რო ჰოლოკოსტის აბანო ხო რა მაგაზია და დღეს თვითონ ფულებს პოლონელები და ჩვეულებად კაცო მონუმენტები აშენებული და და რა და რითი პრავდება იცი ეს ყველაფერი რომ მეხსერების პოლიტიკა რომ არასდროს აღარ დამეორდეს და ფულებს ითხოს პოლონელები ეხლა ეგ ერთი და ამერიკაში რა ხდება ინდიელების რეზერვაცია არის რომ პრივილეგირებულ მდგომარეობაში ყავდეს რომ 200 წლის წინ რაც დაუშავე ყოველ წამს აუნაზღაო და ჩვეული ბიჭი 30% იყო შრომის უნარიანი მოქალაქე კაცი დაჭერილი და ნაწამები ამ მანიაკების მიერ ანუ იმენა გენოფონდი რა და ბოზები დიახ ბოზები და არანაირი ჩვეულებრივი ის იყო ის კი არა რომ აი 10 ანტინაც და რუსეთი დაგენცე მიყვანდი იქამდე რომ პროსტიტუტები და მეზობები და ბოზები გუნდა უნდა ყველანი ეხა მაგარი ვიდეო მეგობრებო ეგრე სადა მაგარი ვიდეო ყურადღება გადართეთ ვიდეოზე გადართეთ ვიდეოზე ქართული ოსნების წარმომადგენელი შენი სახელი იგივდება ამ პოლიტიკურ ჯგუფთან ამავე დროს შენ გაკეთებული გაქვს რამოდენიმე გამონათქვამი რომელიც მე სასტიკად არ მომწონს და იმაშნია რომ უნდა ნათელყოთ რაღაცები თუ ის არ შეიძლება რა მაგალითად შენ გაქვს ნათქვამი რედისონ ბლუში აპირებდით შეკრებას ვითომ ესეთი შეკითხვა დაგისურვა და შენი პასუხი არის ესეთი არა რედისონ ბლუი ვერიაში პრინციპულად არ ჩავატარებ შეკვეთას იმიტომ რომ ბლუი ინგლისურად ცისფერს ნიშნავს და მარტო ამიტომ აღშევა ქართული კაცის ცისფერების სასტუმროში. ამ სასტუმროს ერქვა შესანიშნავი სახელი ივერია და დაარქვეს რედისონ ბლუ. მეორედ ეს არის ევროპის სასტუმრო და უბრალოდ ღირსების საკითხი რომ პოზიცია იქ არიკრებოდეს. ამ კონკრეტული სტატიასთან დაკავშირებით და კაცი და არ არის კარგად მოჭრილი, პასუხი არ არის, მაგრამ რაღაცა იბრუნება და დამახსენდა.
Вообще არ ვიცოდი და მე ბაჩოსგან გავიგე რომ ეს იყო რომ Redison Blues-ზე ბაზრობდა. აჰა. და ეხა მაყურებელი იფიქრებს რომ ჩვენ შევთანხმდით. არა, რა შევთანხმ დაგერარი დოკუმენტი. არა, ჩვენ ვაფშე სპონტანურად ვახსენეთ. ხო დააგერძმაო რა. რაღაცა იჩრიტინა შენ შენ. ტიპი რაბნელია ხთები? ოღონ ის blue ხო ლურჯა დაწერია. ანუ ლურჯ ხო არ აღნიშნავს ეგ Redison Blue რა, ანუ სიგიჟეა ძმაო. ავატყობ. ანუ ხო იმ ლურჯ ანუ სხვა ბლუზ ყანაირა წერია. ეს ეს მეზობელი თაკა. ანუ ეს ჯგუფი ბლუ რო იყო, ხო, მაგის მუსიკა რო არის, იქნენ გარბის ეს. საკო ჩარპიანი გაუშვათ კამბატონ თაკო ჩარპიანს. აი თაკო ჩარპიანს ნერ ფსიქოდელიური არის ესეც. ნო. მას აქვს შანსი რომ სამარცხვინო კი არ იყოს, არამედ იყოს შემრიგებელი პრეზიდენტი. და რომ მეუბნებია რომ იმედი გაქვს, იმედი მაქვს იმისი რომ საკუთარ სახელს და გვარს გაუფრთხილდება. აი ამის იმედი მაქვს. მეტი არაფრის აბსოლუტურად. მოვედით აქ რომ გავაგონოთ უთხრათ რომ შეიწყალე. შეწყალება თავისთავად ისეთი დატვირთვის სიტყვა. სირცხვილი ამდენი ხალხი ალაპარაკ სალონ ზურაბიშვილი იყო აღიარებული ნაციონალური მოძრაობის აბსოლუტურად ყველა წარმომადგენლის და ყველა სიმპათიის მქონე ადამიანის მიერ რუსეთის რეზიდენტად. ხო? იყო რუსეთის აგენტი, იყო რეზიდენტი და როგორი რეზიდენტი არ დამეორე ხალა და მას პირადად მართავდა პუტინი. ხო არის ეს? ხო, არა, ის ბიზნაინ ივანიშვილი კაცო. როგორ შეიძლება პუტინის პირადი ტყვე შეიწყალოს სალონის ზურაბიშვილმა, რომელიც არის რეზიდენტი, რუსეთის აგენტი? რანაირად უნდა მოუფრთხილდეს სალონის ზურაბიშვილის სახელს, თუ ის არის რუსეთის აგენტი? ხო, ნუ არა. ლოგიკა? სხვა შორის მართალია, ერთ ჩვენიერ დღეს ეძახდნენ აი ამ საშინელებას. და ისე სხვა შორის მე რა მაინტერესებს? მე ხოვე შეწყალე. საქართველოს პრეზიდენტი შეუძლია რომ უკრაინის მოქალაქე შეიწყალოს, იმიტომ რომ სააკოშვილი აღარა საქართველოს მოქალაქე. აა, მე მგონი კი. შეუძლია? კი, მე მგონი ყველა შეეწყალება შეურა. ჯავდებული იქ არწერია კანონში არწერია. ეროვნებას არ აქვს მნიშვნელობა? საქართველოს მოქალაქის ჯავდებული, საქართველოს მოქალაქეებს ჯავდებულისო არწერია. შეუძლია ყველა შეეწყალება, მაგრამ მოდით კიდე ერთხელ ვთქვათ რა. როგორ ებძოდნენ ესენი და თვითონ მიშა სააკაშვილი სალომე ზურაბიშვილი რომ და ეს არ ახსოვს მე მგონი კარგად სალომე ზურაბიშვილი და რამდენი გადავიტანეთ ჩვენ საწყალმა ქართულმა ხალხმა უმრავლესობამ. რო ეს საშიშროება რო ვაშაძე მოდიოდა რაღაცნაირად განეიტრალებული ხო? ეს უსულო საგანს რეზიდენტი ისეთი რეზიდენტი რუსეთის საქმის შემსრულებელს ასა ომის საქართველოსა დამრალებელს ომის წამოწყების რუსეთის აგენტს პირდაპირ დედას ოჯახის მის პირად ცხოვრებას არ ვიცი დამახინჯებულა თუ არა არამია ეს გამოქონდა ყველაზე ცუდად რომელსაც აი არ ვიცი არ გავიმეორე ბრელმა მართლა უნდა იცოდესო რომ ეს ქალიო არისო ხო როგორც არის რა მოკლედ ესე გამოქონდა ანუ ყველაზე ბინძურვეთოდებს ესეთი კალი გინებები ანუ ამხნის კალბატონს რომ არც ერთ შემთხვევაში რაც არ უნდა დააშავო ჯერ მაგ დროს არაფერი კონდა დაშავებული და რო არ ეკადრება უბრალოდ რო ვერ აი შენი მორალი რომ მარტო შენ თავზე რო მეტყველებს რასაც ამბობ ხო მიხვდი შენ რო ჩემზე რა მეთქვა შენზე უფრო რო მეც ლაპარაკობს ეს ნათქვამი ვიდრე ჩემზე რა ესეთი დონის მარაზმატიკი იყო გვარამია და ესეთი დონის მარაზმატიკი იყო იმ პერიოდის რუსთავიორი ეს საშინელი მე პირადად ვიყავი საინიციატივო ჯგუფის წევრი და მე გამოვიარე ბიჭო ეს ეხა რაზეა ლაპარაკი ხო მე იმ მე ხა არც ის ვაკლია ლანძღვა და არც უბარები რა ამ ჯინკების მხრიდან ხო ამ ჯინკების მხრიდან და მე მაგ პერიოდში რა ლანძღვაც ჰქონდა რა ვიცი ეხა ერთ გასამაგებელი ლანძღვაც რა მოიცა ხო რა ეგ ვაფშე არ არის პრობლემა კაცო ვაშაძე გაუშვათ აბა მე გააზრებული მაქვს ეგ მარა უნდა გაიხსენოს რა ყველამ ესე იგი რა ხდებოდა იმ დროს? ჩვენ რა გვინდა რომ ყველაზე საქართველოს იყოს Samsung-ის შემქმნელი სამხრეთ კორეის მსგავსად განვითარებული. ეხლა არავი მომიდაოს რომ სამხრეთ კორეულობა უთავ რა მე ხა დიმოქსი კარგად გააჩერეთ და მე გააგდელეთ რა. დედა მომიყვეს არ მინდა Samsung-ის ნაირი კორპორაცია გააჩერეთ, გააჩერეთ. Samsung-ის ნაირი მაჩვენეთ. მე მაჩვენეთ. აქცით ხალხო. და ვაფშე არ მინდა Samsung-ის ნაირი. რატო? საქართველოს აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ეთნო კულტურა, თავისი მიღწევები. საქართველოში ვერასოდეს ვერ იქნება ისეთი მეგა კორპორაცია, როგორც არის Samsung-ი. აი Samsung-ი, Apple-ი.
ხო და ეფი ვერ იქნება და ეს არ არის ანუ რახან საქართველოსი არ არის Samsung-ი არ არის აი კიდე დაუკვათ რომ იყოს ოკეი რა მაგრამ არა როგორ იქნება ნუ ჰაიტეკი და რაღაცა არა ვერ ჩვენთა ვერ იქნება მაგრამ ესტონეთში ხო იყოს Skype-ი აი ეგ არ არის ესტონეთში ხო პატარა ქვეყანაა და მე ინეთში ხო იყო Nokia ბიჭო ეგ სულ სხვა რამეა იყოს ეგეთი პატარა მაგრამ ეს რაღაცა ბჟუტურებს Nokia-ს დედაეტი რა ნუ რაღაცა ხო გააკეთეს კონდა რაღაც გამონათება და დედაეტი რა ვერ გაკაჭა იმიტომ რომ ამერიკა ლებმა შეჭამეს. არა, მაგას თავგავანებო. მოდი პირდაპირ თქვა რა. რა არის კორპორაცია? რა არის სამხრეთ კორეული სასწაულის საიდუმლო? ამერიკის ხარდაჭერა პირველი. ეგ ერთი, ეგ გასაგებია, მაგრამ თამსო და მეორე, არა, ყველაზე მნიშვნელოვანი. კლანური სისტემა როგორ კორპორაციაში, ისე სამთავრობო ვერტიკალში. ანუ ადამიანები შრომობენ თავდაუზოგავად და მთავარი რესურსი ეს არის აი აზიელების შრომა, შრომა და კიდევ სხვა მაგაზე იგივეს გიპირისპირებ რომ სკანდინავიური საწარმო და ინოვაციები არის ძალიან მაგარი, მაგრამ ეს ვერ ხდება. ჩვენ არ ვერ ხდება საყოველთაო, იმიტომ რომ ეს არ არის. მე გადადეთ გვერდის კაცო საქართველოსში რა ვიჭე ვაშაძე. აი მაგას ვიჭე ვაშაძე რო არის Samsung-ის. ვის გამო უკამათობთ ბიჭო? საქართველოში რა? არა, არა, ეს ძალიან ხელოვანი ილუზია. არა, მაგ ილუზიას უნდა ბრძოლა. საქართველოს აქვს თავისი განვითარების გზა და უნიკალურობა რა. საქართველოს არ უნდა გამოიკიდოს უცხოურ ეგეთ პროექტებს, გახოს სინგაპურიზაცია როგორიც იყო. კი, მაგრამ მიშა იყო 9 წელი ხელისუფლებაში და ყველაზე დიდი ტექნოლოგიური მიღწევა რაც იყო, იყო რომ შეიქმნა კომპიუტერული თამაში პატრული. მაგრამ ცუდი. საშინელება პატრული იყო და ბრიდავდი მეგრულის, მაგრამ ქუთაისის ტექნოლოგიური. აი, იყო თამაში, ხო? ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ზუსტად მაგაზე ღრმული. ჩვენ ჰაიტექზე და ინოვაციებზე იდეები გავყიდოთ. ჩვენ არ ვარ დიდარი ქვეყანა. Samsung-ი რა არის? ჩვენ Samsung-ი, ჩვენ ვიყოთ ესტონეთი Samsung-ის ძირითადი შემოსავლები შეგონია მობილურ ტელეფონზე მოდის? Samsung-ი აშენებს გემებს. Samsung გემებს და ტანკებს აშენებს. ტანკებს ხო და ეგ როგორ შეიძლება? არ შეიძლება ეგეთი რაღაცა. მაგრამ ეგეც უნდა ვთქვათ შავა რომ ამ შტერის ნათქვამზე ვაფშე კომენტარიც არ ეს ეხა გეგონება რომ მაგარი მწოდნეა და ჰაიტექი და რაღაცა ინოვაციები იცის. ეს არის ჯაგა. ეს რაშუაშია Samsung-თან. იგივე ხო გუბაზმა ილაპარაკოს იმის ხელოვნურ ინტელექტზე და რაღაცა ტრანსჰუმანიზმის იდეებზე. რა შუაშია ეს Samsung-თან? და რა შეიძლება ჩილოს კორეას, მიუხედავად იმ საშინელი წნეხისა, რომელიც აი საშინელ ქვეყანას ჩილოს კორეას აქვს, ტიპებმა ბირთული არაღი და ბალისტიკური რაკეტები შექმნეს. რითაც დაკავდნენ ის შექმნეს რა. მე რა რო ტექნოლოგია შეიძლება გაიპარა ჩინეთიდან, მაგრამ მაინც. ანუ ამერს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, მაგრამ საქართველოს განვითარების სხვა გზა გვაქვს და რა თქმა უნდა ასეთ გლობალურ პროექტებში რო და მე ის ასე თქვი, ცი, ჩვენ რო Samsung-ი გვიყოს, გვინდა ამერიკის დაცვა. ამერიკის დაცვა ბაზების გარეშე. კორეაში რა რითი უზრალყავით ჩვენ დაცვა ბაზებით? ადა გავიწყოთ რომი იყო იქ სამოქალაქო და რომელიც მე ამერიკა ჩაერთო და ჩინეთი. და ბაზები უნდა იყოს აქ იტყვის რა. ბაზებში ეხა როგორ ახა ჰაერსაწინადო სისტემები ხო უნდა იყოს და მე ამას ბოლო არ უჩანს რა, უკრაინაში ეგრე დაიწყო რა და კაი თუ ძმახა რა. მოდი გავუშვათ, აა ზუგზარ ციკლაური გვაქვს დავაი. ზუგზარ ნიგლაური? ხო. ხელისუფლება ახლა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ერთ ხრივ არის დიდი საერთაშორისო დაწყობა მასზე და პრეზიდენტ ზურაბიშვილიც არის და ის ხედავს ამ წნეხს, მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. რჩება ნამდვილ პოლიტიკურ კეთროვნად ამ სოფლიოში, თუ იღებს გადაწყვეტილებას, რომელიც მინიმალურ შარტს მაინტოვებს, რომ ქვეყანას ჰქონდეს ევროპული პერსპექტივა. ამ თვალსაზრისით მიხეილ სააკაშვილი მარტო არ არის ციხის საკანში, იმიტომ რომ ყველას უნდა ესმოდეს, თუ ადამიანებს ხელისუფლება შეუძლია ასე მოეპყრას ქვეყნის მესამე პრეზიდენტს, რას გაუკეთებს ის საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს. ამიტომ როდესაც დადგება ის გადამწყვეტი მომენტი, როდესაც მიხეილ სააკაშვილის დაცვის ადვოკატებიც, თვით მიხეილ სააკაშვილიც, ყველასაც ნათელი გახდება, რომ არანაირი კანონიერი გზით შესაძლებელი არ არის სამართლის მიღწევა ამ ქვეყანაში. როგორც ყველგან ხდება ხოლმე, დადგება კულმინაციური მომენტი. და კულმინაციური მომენტი ქართულის მე იმის მეტი ვარ აღწერებ. არა, მე იმის მეტი ვარ აღწერებ მოვისმინე, როცა ამან თქვა რომ პოლიტიკური კეთროვანიო და არ ვიცი როგორც რეზო ამაშუკა ამას უწოდა სახალადეც ღორის თავი. მართლა? ხო. ახალწელი მოდი გეხოცები ნუაზისღებ რა. ხო, მაგრამ იმან დაუმუშავებელი ხალადეც უწოდა. ის კი არა რომ ხალადეცო სახალადეც ღორის თავიო. ნუაზისღებ მაინც. მაინც. ნუ თათალებს.
არა. ა დასაბუშავებელი ხა. ბიჭო, ხალადეცი კაი რამე, მე მაგრამ ევასე. არა, მაინც ეხა ეს ასოციაცია არ მომეწონა. არა, ბიჭო, რა მაინტერესებს აი ნაცებო, მინდა მოგმართოთ. ბიჭო, ამდენ მუქარას. არგინათ რომ აი ჭკუა გვასწავლოთ ამ გათავხედებულ ოლიგარქის გათავხედებულ სტორებს და რუსეთის თქვათ მონებს, პუტინის მონებს. Rami traki dagwanaxet ra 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 shegizlia dagwanaxet kulminatsiis ai momenti dadgeba ra rats nishtavs es kulminatsiis momenti risi gamketeblebi kha Mr. Botso show us your crotch oh ra avida a khatia dekanoidze egre tsodebuli kritikuli medis da opozitsiis ertianobaze avo zan zainteresuo anonsia gaukavshit თქვენი ერთიანობა ოპოზიციის, მედიის, კრიტიკული მედიის, ანუ ასე ვთქვათ, თქვენი თავისა და პლურალიზმია, ხო? ჩვენი მთავარი ამოცანა ახლა უნდა იყოს, როგორ გავარღვიოთ ეს პროპაგანდა, აი, ომი გინდათ მეორე ფრონტი, მეორე ფრონტი. ხო, როგორ არ უნდა გინდოდეთ ომი და ის? რომელმაც გადაჯეგა ჩვენი ეროვნული ამაზე არ დავრეცეპტი როგორ უნდა გავარღვიოთ, მაგრამ სამწუხაროდ ეხლა ხდება რა, ხდება ხდა, რომ ჩვენ ყოველდღიურად დაპირისპირება გვიწევს სწორედ ამ დეჰუმანიზაციის პროცესთან, მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენაზე და მათ შორის ნიკო ბარამიას განთავისუფლებაზე. მე ერთხელ თქვენს კოლეგას უთხარი, დიანა ფოტოასები რომ მე მთელი ჩემი პოლიტიკური კარიერის ასე ვთქვათ ეხლა მთავარ ამოცანად მივიჩნევ რას რომ მიხეილ სააკაშვილი განთავისუფლდეს, ნიკო ბარამიას განთავისუფლდეს და ჩვენ როგორც ჩემო პოლიტიკურმა ძალამ თქვა ის სიტყვა რომელიც ხდება ბიძინა ივანიშვილის და ზოგადად საქართველოს საზოგადოების განგორო ევროპისადმი. კაი, მოკლედ დაფიქრე რომ იყო ზიანს გან ეს კამპანია რომ არ ჩავერთო დომშიო. ხო და არ ჩავერთოთ ომშიო, იმაზეო. ხო. ჩვენო ზიანი მოაქვს ჩვენთვისო, როდესაც ჩვენზე ამომიღო ჩვენ ომში ჩართვა სურსო და ეს დედა აფეთკებული, ესენი არიქნენ რომ თბილისის მშვიდობის ქალაქის სლოგანი რუსულიაო. ხო. ესენი არიქნენ. ამან ესენი არიქნენ, ესეთ მშვიდობას მოჩენე ბომბები წვიმდესო. ესენი არი. არა, ოღონდ იმენა ეს არისო რომ ომი წააგო. ხო. ტერიტორიები რომ დაკარგა, კაცო. ოღონდ იმენა ეს. სადარი რა. ხო, ნინოლონჯარია არ ყოფილა. ხო, მაგრამ ეს ხო იყო იმენა ეს. ანუ რა გონიათ იცით რომ ჯერ ხო ჩვენ უნიათობი ვიყავით და პიარი არ გვიواردოდო. ვერა, ეხლა ისეთი მაგრები ვართ რომ ამ საწალ ქართულ ხალხს რომელიც ცოტა შტერია, მათი აზრით ვაჯერებთ პროპაგანდისტული ხერხებით, რომ ამერიკას უნდა ომი, ესენი არიან ამერიკის სტოვრები და ამათაც ომი უნდათ. ანუ არაფერი საბუთი არ აქვს, არაფერი ტიცეულება, რომ პროსტა აი ვაჯერებთ რაღაცას სპეკულაციებს. ჩვენ ნაცებზე სულ სიმართლე უნდა ვილაპარაკოთ. მე რა რომ ვიღაცებმა შეიძლება რაღაცა სიმბოლოდ ოპტიკური ილუზიით და რაღაცებით აღიქვან რომ მიშაკდება, მაგრამ ჩვენ უნდა ყოველთვის შევახსენოთ, რომ ეს არის აფერისტი და იტყუება და ეს არის მანიაკალური რეჟიმის სისტემური წარმების შემოქმედი და ასე შემდეგ. როცა ხატია დეკანოიძეს დავინახავთ, მე რა რომ ეს შეიძლება იყოს ლამაზი ხალბატონი, ამან დაკარგა ტერიტორიები, ეს იყო ომში ჩართული და ეს იყო გალიმი ნაცი. იყო რა არის? არის. ხო. მეგობრებო, ამ პროსტა ეხა ნაცები ვერაფერი ვერავისვებ. ამით ჩვენ დღემდე გასვლას ვამთავრებ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ხვა 3 საათზე მიშას რეჟიმი დატერორებული ხალხი და არა მარტო მათი, ვისაც არ უნდა. გელოდებით იქ. ვისაც არ უნდა, რომ მადამ პრეზიდენტმა შეიწყალოს მე მგონი ქართული ხალხისთვის ყველაზე ცუდი ცუდის მყოფი, ცუდის მდომებელი და ცუდის გამკეთებელი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი. და ამის შანსი არსებობს თქო გეუბნებით. თუ ჩვენ ეს არ გვინდა, მაშინ ვიკრიბებით 3 საათზე მადამ პრეზიდენტის სასახლესთან ორბელიანის გელოდებით ყველას. მადლობა ყველას. ხვალამდე.